მოგესალმებით ქალების ნარატივს ძალიან საინტერესო ამბით ვიწყებთ. მე ვიტყოდი მისაბაძითაც კი. სინგაპურში ყველა სასკოლო გამოცდა გაუქმდა და 2019 წლიდან მოსწავლეები გამოცდების შედეგებით აღარ შეფასდებიან. შესაბამისად, აკადემიური მოსწრების გამო სკოლიდან გამორიცხვის საფრთხემად აღარ დაემუქრებათ. სამაგიეროდ მასწავლებლები საკლასო ოთახში უფრო მეტ დისკუსიასა და ქვიზებზე იქნებიან კონცენტრირებული. ასევე მოიმატებს შინ შესასრულებელი სამუშაოს რაოდენობა სინგაპურის განათლების მინისტრის განცხადებით. ეს გადაწყვეტილება ძალიან მნიშვნელოვანია, განსაკუთრებით ისეთი მოსწავლეებისთვის, ვისაც გამოცდაზე კონცენტრირება უჭირს და ნერვიულობისა და ემოციების გამო თავი შესაძლებლობებს რეალურად ვერ ამჟღავნებს. მოსწავლეები უფრო მშვიდ და სტაბილურ გარემოში ისწავლიან, რაც ხელს მათ ინტერესსა და განვითარებას შეუწყობს. სწავლა შეჯიბრი არ არის, ამბობს სინგაპურის განათლების მინისტრი და მიიჩნევს, რომ ყველა მოსწავლე მხოლოდ თავის ინდივიდუალურ განვითარებაზე უნდა იყოს კონცენტრირებული. თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის ბიბლიოთეკის ნულსართულზე განთავსებულ საცავებში ობის პრობლემა 2000-იანი წლებიდან დგას და წიგნის ზოგიერთ ტომეულზე მისი სისქე 3 სანტიმეტრს აღწევს. განსაკუთრებულ ყურადღებას 12 საცავი საჭიროებს, რომელშიც ბიბლიოთეკის უნიკალური კოლექციის 100,000-მდე წიგნი ინახება. აქ გვხვდება ქართული, რუსული, ინგლისური, გერმანული, ფრანგული, ებრაული და სპარსული წიგნები, რომელთა იდენტიფიცირება უფრო და უფრო რთულდება. წიგნების დაახლოებით 30% მე-20 საუკუნისაა, დანარჩენი კი მე-16 და მე-19 საუკუნის ბერძნული წიგნებია, რომელთა უმეტესობა პირველ გამოცემებს წარმოადგენს. სასწრაფო რეაგირება თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის ბიბლიოთეკაში გავრცელებული ობის აღმოსაფხველად. ასე ქვია პროექტს, რომელსაც თესევს ბიბლიოთეკა პრინც კლაუსის ფონდის მხარდაჭერით ახორციელებს. პროექტის ფარგლებში დაგეგმილია საცავების ზოგადი მდგომარეობის შესწავლა, ობით დაზიანებული წიგნების გაწმენდის ინსტრუქციის შემუშავება და ტენიანობის შემცირების ინსტრუქციის განსაზღვრა. ანუკა ჯოხაძე შემოგვიერთდება ახალი ამბებით. გილომშვიდობის ენინია. ახალგაზრდა ქართველი არტისტრი ნევა ბერლინის ლეგენდარულ კლუბში ბერგენში ცოცხლად პირველად დაუკრავს. ანა კუბლაშვილი თბილისელი არტისტია, რომელსაც კლასიკური მუსიკალური განათლება აქვს მიღებული. ზედმეტ სახელის ქვეშ თავის შემოქმედებას რეგულარულად წარადგენს ხოლმე თბილისის ღამის კლუბებში, როგორებიცაა ბასიანი, ხიდი და მტკვარზე. ნევა პირველი ქალი არტისტია, რომელიც ინოვაციური პოპულტურისა და ელექტრონული მუსიკის დაჯილდოების ცერემონიალზე წლის ელექტრონავტის ჯილდოს მფლობელი გახდა. ვაშინგტონში ქართული ღვინის პირველი ფორუმი იმართება. ამის შესახებ ინფორმაციას ღვინის ეროვნული სააგენტო ავრცელებს. საფერავის ფესტივალს, რომელსაც ამერიკის შეერთებულ შტატებში საქართველოს საელჩო მასპინძლობდა, 400-მდე სტუმარი დაესწრო. ღვინის პროფესიონალები სამეცნიერო წრეებიდან, ასევე ღვინის იმპორტიორები და სხვადასხვა რესტორნებისა და მაღაზიების ქსელების წარმომადგენლები. საფერავის ფესტივალზე წარმოდგენილი იყო ქართული ღვინის კომპანიების წარმოებული 25 საფერავის ღვინო. ამასობაში კი საქართველოში პროფესიული განათლების ეროვნული კონკურსის 4 გამარჯვებული სვინაობა გაირკვა. საუკეთესო სტუდენტად თამარ გოგრიჭიანი დასახელდა. წლის პროფესიული განათლების მასწავლებლის სტატუსი ია მოსაშულმა მოიპოვა. რაც შეეხება 2018 წლის პროფესიულ საგანმანათლებლო დაწესებულებას, ამ ნომინაციაში საზოგადოებრივმა კოლეჯმა მერმისმა გაიმარჯვა. წლის საუკეთესო ბიზნეს პარტნიორად საქართველოს რკინიგზა დასახელდა. 10-წლეულის გამოწვევის ფონდი საქართველოს დირექტორის მაგდა მაღრაძის თქმით, კვირეულის ფარგლებში მოეწყო არაერთი ფორუმი თუ ღია კარისდღე, რომლის მიზანი პროფესიული განათლების პოპულარიზაცია. ამერიკის შეერთებულ შტატებში შუალედური არჩევნების შედეგად წარმომადგენელთა პალატაში სულ მცირე 98 ქალი იქნება. ახალ პალატაში ქალების ეს რაოდენობა დეპუტატების საერთო რაოდენობის სულ რაღაც 22.5% იქნება. პარლამენტშორისი კავშირის მონაცემების თანახმად, რომელიც მსოფლიოს ბევრი ქვეყნის პარლამენტს აერთიანებს, შუალედურ არჩევნებამდე ამერიკის შეერთებული შტატები 193 ქვეყნიდან 104 ადგილს იკავებდა. პარლამენტის ქვედა პალატაში ქალების რაოდენობის მიხედვით შუალედური არჩევნების შემდეგ კი ამერიკა ჩამონათვალში დაწინაურდა და ამჯერად 70-მეათე ადგილი დაიკავა, თუმცა ის ამ მაჩვენებლით ზიმბაბვესა და ერახსაც კი ჩამორჩება. პარლამენტარებს შორის ყველაზე მეტი ქალი დეპუტატი რუანდას ჰყავს, აქ დეპუტატების 60%-ზე მეტი ქალია. აქვე უნდა ითქვას, რომ მსხვილი ქვეყნებიდან მხოლოდ მექსიკა ფიგურირებს ჩამონათვლის პირველ ხუთეულში, სადაც ქალები დეპუტატების საერთო რაოდენობის 48.2%-ს შეადგენენ. კომპანია Facebook-ი საცალო გაყიდვების სექტორის ბიზნესში შედის. Facebook-ის ტანსაცმელი და აქსესუარები მეისის მაღაზიაში გაიყიდება. Facebook-ი არსებულ პროდუქტს 9 საოდესა ობიექტზე განათავსებს. NBC-ის ინფორმაციით, სოციალური ქსელი გაყიდვების რაოდენობის გასაზრდელად საკუთარ ინტერნეტ რესურსებს Facebook-სა და Instagram-საც გამოიყენებს. მადლობა ანუკა. გასულ კვირას ბავშვთა ქალაქ მზიურში პროექტ განახლებული მზიურის პრეზენტაცია გაიმართა. პარკის რეაბილიტაციის პროექტი, რომელსაც მუნიციპალური განვითარების ფონდი განახორციელებს, 2019 წლიდან დაიწყება და შედეგად დედაქალაქს კიდევ ერთი სრულიად კეთილმოწყობილი მრავალფუნქციური რეკრეაციული ზონა შეემატება. თუ რა დაგხვდება მზიურში, ნინი ლონგურაშვილის სიუჟეტში ვნახავთ. Hey Jude, don't make it bad.
ყველაფერი ასე, ერთ შენობაზე ყურებით, ბიტლების მოსმენით, ფიქრით და მონდომებით დაიწყო. ანა გოგუაძე მივიწყებული ნაგებობის განსაკუთრებული არქიტექტურა წლების წინ აღმოაჩინა და მისთვის ახალი სიცოცხლის მისაცემად იდეებიც დაისახა. 90-იანი წლების შემდეგ ეს ნაგებობა არის აბსოლუტურად ფუნქციო. იმ დროსაც კი, როდესაც 13 ნისანზე აქ მეტნაკლებად იყო მოწესრიგებული ინფრასტრუქტურა, ეს ობიექტი მაინც არ იყო დემონტაჟი, არ გაკეთდა ამ ყველაფრის და ესე იდგა, ასე ვთქვათ, სამწუხაროდ. მაშინ როცა ახალი მზიურის პროექტი ჩაიფიქრეს, ჯეროდა, რომ რაღაც მნიშვნელოვანს უყრიდა საფუძველს. და ახლაც ასეა, წლების წინ, ამ შენობას თბილისის ერთი უბანი მეორესთან საბაგირო გზით უნდა დაეკავშირებინა. ფუნქცია აღდგენას ექვემდებარება, მაგრამ ამჯერად ხელოვნება და ადამიანები უნდა დაუკავშირდნენ ერთმანეთს. იდეა, როგორც ასეთი, არსებობს 7 წელია უკვე. მე პირადად ამ იდეის შესახებ დაახლოებით 4 წელია ვიცი, მანამ, სანამ დავიწყებით ახალი მზიურის პროექტზე მუშაობას, რომელიც გულისხმობდა და მისი მთავარი მიზანი იყო ის, რომ ზიური ფუნქციურად დაგვეტვირთა, მნიშვნელოვანი ნაწილი დღესაც არის უფუნქციო და მიტოვებული. ამიტომ ვფიქრობ, რომ ამ პროექტის განხორციელების შემთხვევაში უკვე მთლიანად მოვიცავთ პარკის სულ ტერიტორიას და ამ ნაწილს გამოაცოცხლებს მნიშვნელოვნად. ახალი მზიურის ავტორებს პარკის აქტიური ცხოვრება ყოველდღიურად აჯერებს, რომ მონდომებულ გუნდს, რომელსაც ბევრი გულშემატკივარი და მეგობარი ჰყავს, შეუძლია განახორციელოს ქალაქისთვის მნიშვნელოვანი და სასარგებლო პროექტი. მათი მიზანი კვლავ უცვლელია, პროცესში მრავალი ადამიანის ჩართვა და მუდმივი განვითარება. ამიტომაც ავტორებს მიაჩნიათ, რომ პროექტის განხორციელების შემთხვევაში სივრცე დამატებით ფუნქციურ დატვირთვას მიანიჭებს მზიურის პარკს. ეს შენობა იყოფა ორ ნაწილად, ქვედა ნაწილი და ზედა ნაწილი. მისადგომია, ფიქრობ, თუ აქედან ისე დავიწყოთ, გრძელი პანდუსი იქნება, რომელიც მთლიან წრეს დაარტყავს შენობას და აქედან შემოსასვლელი იქნება, აქედან ცენტრალური შემოსასვლელი და ამის ზუსტად ქვემოდან არის უკვე ამ ქვედა სივრცეში შესასვლელი რა, რომელიც უკვე რაღაც მინიმალისტური გალერეასავით გვინდა გავაკეთოთ. პატარა სივრცე არის, მაგრამ სამაგად მაღალია, რამდენად მაღალი ეს არის, რამდენად თუ არის 7 მეტრი არის სიმაღლეში. და შესაძლებლობა სიძლევა რომ უფრო რაღაც ისობრივი ნამუშევრები გამოიფინოს, უფრო დიდი რაღაცები, ვიდრე თქვათ არ იყოს აქცენტი რაღაც მაინდამაინც კედელზე ან რაღაცაზე რა ისეცე რა. და მედიათეკას რაც შეეხება, გვინდა რომ უშუალოდ ხელოვნებაზე და კულტუროლოგიაზე იყოს გაკეთებული აქცენტი და არა ზოგადად რაღაც ფართო პროფილიანად, ვიწრო პროფილი გვინდა იყოს. პროექტი მზად არის, მონდომებული გუნდიც ადგილზეა და მთავარია იდეა საბოლოო სახემდე მივიდეს. ახალი მზიური ელოდება მოქალაქეებს, კერძო სექტორს და მთავრობის შემართებას და დახმარებას ელის. ქალაქის ერთ-ერთი მთავარი რეკრეაციული ზონა განვითარებას საჭიროებს. ამის საუკეთესო მაგალითი კი მზიურის იდეის ავტორი ნოდარ დუმბაძეა, რომელსაც წელს 90 წელი შეუსრულდებოდა. როგორც გითხარით, განახლებული მზიურის პროექტის პრეზენტაცია გასულ კვირას გაიმართა. პროექტის დეტალებზე დასახულ ამოცანებსა და გეგმებზე მერის მოადგილე სოფო ხუნწარია გვიამბობს. მოგესალმებით სოფო, ძალიან დიდი მადლობა თქვენ, რომ ჩვენთან პირდაპირ ეთერში მოგბრძანდით სტუმრად. პირველ რიგში ჩვენ ვისაუბრეთ უკვე მედიათეკასა და საგამოფენო სივრცეზე. მე თქვენ და საკუთარ თავსაც ვულოცავ მედიათეკისა და გალერიის იდეას და მგონია, რომ ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი სივრცე იქნება ამ ტერიტორიაზე, რომელსაც ტურისტები და ადგილობრივები ვები ეწევიან. ეხლა კი კითხავთ, სხვა რა იგეგმება მზიურში? ჩვენ როგორც გავიგეთ, თოჯინებმაც იპოვეს ბინა. სანამ თოჯინებზე გადავალ, აუცილებლად მეც მინდა რომ ორი სიტყვა შევეხო მედიათეკას, იმიტომ რომ ჩვენ არაერთხელ გავეცით დაპირება, რომ თბილისის ბევრი მედიათეკა ექნება და არა სამი, რომელიც ახლა არსებობს. და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ თბილისში ბიბლიოთეკები და მედიათეკები, ესე ვთქვათ, ყველა რაიონში უნდა შეემატოს, იმიტომ რომ თქვენ იცით, რომ ძალიან ძიმე მდგომარეობაშია დღეს ჩვენი ბიბლიოთეკები. მომავალი წლიდან ჩვენ ვიწყებთ უკვე ეტაპობრივად სხვადასხვა ბიბლიოთეკების რემონტს, წიგნადი ფონდით შევსებას და ასე შემდეგ. და ერთ-ერთი ყველაზე ყარელი პატარა არაჩვეულებრივი ბიბლიოთეკა გვექნება მზიურში, რაც ძალიან გასახარია და დიდი მადლობა ანა გოგუაძეს, რომელმაც სწორედ ამ თვალით შეხედა შენობას, რომელიც არის მზიურში და მნიშვნელოვანია, რომ სწორედ არსებული შენობები ავითვისოთ, იმიტომ რომ მზიურში მშენებლობა არის აგრძალული, განსაკუთრებული ზონა ადებს, ესე ვთქვათ, მზიურს. თუმცა თოჯინების მუზეუმი არის გამონაკლისი, იმიტომ რომ თოჯინების მუზეუმი შენდება იმ ადგილას, სადაც ერთ ბალახსაც კი, ესე ვთქვათ, არ შევეხებით და ამ
ამწვანე ბასთან კავშირი არ გვექნება ფუნქციონად მნიშვნელოვანია ბუნებრივია მზიურის დატვირთვა იმიტომ რომ ერთია რომ არაჩვეულებრივად კეთდება დენდროპროექტი იქნება იქნება ესე ვთქვათ ბილიკები მოწყობილი ველოსიპედისტებისთვის იქნება ინფრასტრუქტურა გამართული სკეით პარკი იქნება და ბევრი სხვადასხვა ესე ვთქვათ ფუნქციური ზონები იქნება რომელიც იქნება განკუთვნილი ბავშვებისთვის მშობლებისთვის ადამიანებისთვის რომლებიც ჯანსაღი ცხოვრების წესით ცხოვრობენ თუმცა მნიშვნელოვანია ალბათ მისი შინაარსობრივად დატვირთვაც და მგონია რომ ყველაზე ლოგიკურია რომ სწორედ თოჯინების მუზეუმი აშენდება მზიურში. დიდი ხანია ბინას ეძებენ თქვენ როგორც ვიცით. ძალიან დიდი ხანია ბინას ეძებენ ძალიან მოკლედ რომ შევეხოთ ასე თქვა თოჯინებისა და სათამაშოების მუზეუმის ისტორია 1927 წელს დაარსდა ქალბატონმა თამარ თუმანიშვილმა დაარსა საკუთარი კოლექციის საფუძველზე ერთ-ერთ საბავშვო ბაღში და მას შემდეგ ქალბატონი თამარი ცდილობდა ესე თქვა რომ გამდიდრებულიყო მისი კოლექცია და ერთ-ერთ ხელოსანთან ერთად ის პერმანენტულად ამზადებდა მუსიკალურ და მექანიკურ თოჯინებს, მათ შორის ძალიან ცნობილი თოჯინარი მარინა, მაგალითად თუ ახსოვთ ჩვენს მაყურებელს და ასევე დედოფალა, რომელიც ფორტეპიანოზე უკრავს. ბუნებრივია წლების მანძილზე თოჯინების მუზეუმი გამდიდრდა სხვადასხვა კერძო კოლექციებიდან, ასე ვთქვათ, სხვადასხვა ელჩების, სხვადასხვა წირავხობის არაჩვეულებრივ თოჯინებს ჩვენს მუზეუმს და 4000 თოჯინა არის ესე ვთქვათ დღეს კოლექციაში, რომელიც დღეს ინახება. მადლობა გიორგი კეკელიძეს, მან დაგვითმო ერთ-ერთი სივრცე, სადაც სპეციალური კლიმატი შეუქმნელი ჩვენი თოჯინებისთვის, იმიტომ რომ ძალიან ცუდ მდგომარეობაში ინახებოდა ეროვნულ ბიბლიოთეკაში კი ბატონო და ესე ვთქვათ რამდენიმე თვეში ალბათ უკვე მას ექნება საკუთარი ჭერი. ეს მნიშვნელოვანია არამხოლოდ იმისთვის, რომ ძალიან მნიშვნელოვანი ტურისტული ატრაქციაც იქნება, რასაკვირველია, იმიტომ რომ კავკასიაში ეს პირველი თოჯინების მუზეუმი იქნება აბსოლუტურად უნიკალური კოლექციით, ასევე მნიშვნელოვანია საგანმანათლებლო კუთხითაც, იმიტომ რომ ძალიან დიდი დატვირთვა იქნება ამ მიმართულებითაც. სოფო, კიდევ ერთი ძალიან მნიშვნელოვანი არის, რაც შეიძლება აღნიშნოთ, რომ ეს ყველაფერი, როგორც ბატონმა კახიმ განაცხადა, იქნება ადაპტირებული განსაკუთრებული საჭიროების მქონე პირებისთვის. ანუ ყველაფერი იქნება კეთილმოწყობილი და ყოველას თანაბრად შეიძლება საშუალება რომ დაათვალიეროს ყველაფერი. საკუთრებული თლიანად მზიური იქნება ადაპტირებული და რა თქმა უნდა იქნება ადაპტირებული თოჯინების მუზეუმიც, გალერეაც, ბიბლიოთეკაც. ჩვენი ფიქრობთ, რომ შესაძლებელია არსებული ერთ-ერთი შენობა კიდევ ავითვისოთ როგორც სახელოვნებო სკოლა, თუმცა ამასთან დაკავშირებით ჩვენ ჯერჯერობით ვმუშაობთ და ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაუხადო MGF-ს, მუნიციპალური განვითარების ფონდს, რომელიც ახორციელებს ამ პროექტს და პირადად მინის ქალბატონ მაიაც კიტეშულს, იმიტომ რომ სწორედ ისინი გვეხმარებიან, ესე ვთქვა, ჩვენ ამ არაჩვეულებრივი პროექტების განხორციელებაში და ძალიან დიდი მნიშვნელობა ექცევა იმას, რომ მთლიანად მთელი მზიური იყოს ადაპტირებული განსაკუთრებულად და როდის არის დაგეგმილი ეს პროექტი, როდის დასრულდება? უკვე ეტაპობრივად იწყება, სულ ცოტა ხანში გამოცხადდება კონკურსი თოჯინების მუზეუმთან დაკავშირებით, იმიტომ რომ ალბათ მნიშვნელოვანი იქნება ვიზუალის თუ როგორი ვიზუალი ესე ვთქვათ ექნება ჩვენს თოჯინების მუზეუმს. მუზეუმის გაერთიანება ძალიან ესე ვთქვათ გახარებულია იმით, რომ ახალი მუზეუმის შემატება და აქვე მინდა აღვნიშნო მუზეუმებს ორ სიტყვას ვიტყვი მაინც, იმიტომ რომ ილია ჭავჭავაძის მუზეუმის ესე ვთქვათ მიმდინარე არ მარტო რემონტი, ესე ვთქვათ რესტავრირება სულ ახლა ხანს დასრულდა, უკვე იანვრის თვიდან დაიწყება მისი აღჭურვა, ავეჯით გაწყობა, რესტავრაცია ჩაუტარდა ძალიან ბევრ ესე ვთქვათ ნივთს, რომელიც განთავსებული იყო მუზეუმში, ასევე წერეთლების მუზეუმი მთავრდება გალაქტიოზე გამოცხადდა სულ ცოტა ხნის წინ კონკურსი, ძალიან აქტიურ ფაზაში არიან ესე ვთქვათ გადასულები და მიხარია რომ მუნიციპალური მუზეუმები ესე ვთქვათ სამუშავადგილები ტურისტებისთვისაც იქნება ძალიან მნიშვნელოვანი. ეს ის მუზეუმებია, რომელიც ტურისტებისთვის უნდა იყოს ძალიან მნიშვნელოვანი. და სოფო, კიდევ ერთ პროექტზე არ შემიძლია არ კითხოთ თქვენ. ნიკო, როგორ მიმდინარეობს? მე რასაც ვუყურებ და არა მარტო მე, ხედავთ ძალიან ბევრ კარგად შესრულებულ, პროფესიონალურად შესრულებულ ნახატ თბილისის ქუჩებში. რა არის ამ პროექტის ფარგლებში კიდე დააგეგმილი და თქვენ თვითონ რა გეგმა გაქვთ ამასთან დაკავშირებით? ბატონო, ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რომ თბილისი გაფერადდეს. პირადად მოგახსენებათ, რომ ქალაქ თბილისის მერის ინიციატივა იყო, ესე ვთქვათ, რომ მაქსიმალურად ბევრი ის ნაცრისფერი კედელი, რომელიც სამწუხაროდ თბილისს მრავლად აქვს, ესე ვთქვათ, რომ გავაფერადოთ და ჩვენ ყოს არაჩვეულებრივი ძალიან საინტერესო არტისტები, რომლებიც იღებენ მონაწილეობას ნიკოში და არა მარტო ნიკოში, სულ ცოტა ხნში ჩატარდა კიდევ ერთი გრაფიტი ფესტივალი, რომლის ფარგლებშიც მოიხადა ბარათაშვილის გადასასვლელი. ნიკოს ფარგლებში ამეტა
ეტაპზე შვიდი კედელი არის დახატული თბილისის სხვადასხვა ქუჩებზე. ასე მიმდინარეობს პროექტი და დაახლოებით 12-მდე კედელი დაიხატება ზამთრის პერიოდში და 15-მდე გადასასვლელი. შემდეგ ფიქრობთ, რომ უფრო კიდევ უფრო უნდა გაფართოვდეს ესე ვთქვა ეს ინიციატივა და არეალი? ჩვენ ახლა ვსაუბრობთ უკვე ბერლინის ესე ვთქვა ფესტივალი არის მურალი, რომლის წარმომადგენლებთანაც ჩვენ გვაქვს ძალიან აქტიური კონტაქტი და მათ აქვთ სურვილი ესე ვთქვა, რომ ქართულ არტისტებთან ერთად შემდეგ წელს სექტემბრის ბოლოს, როცა მურალი მთავრდება, ჩამოვიდნენ და ჩვენს არტისტებთან ერთად გააგრძელონ თბილისის მოხატვა. ძალიან კარგია, გილოცავთ, ნამდვილად მოსალოდი ამბავია. ვინ არჩევს ამ ფოტოებს, რომ ამ ნახატებს, ამ შესასრულებელ სამუშაოებს, რომელიც შემდეგ კედლებზე უნდა გავრცელდეს? ისინი აბსოლუტურად თავისუფალი არიან თავიანთ არჩევანში, ჩვენ ვერ ჩავერევით, ბუნებრივია ესე ვთქვა შემოქმედებით პროცესში. არქიტექტურულ სამსახურთან ესეთი გადიან გარკვეულ პროცედურებს ესე ვთქვა, იმიტომ რომ არ უნდა იყოს ძეგლი, ბუნებრივია, სადაც იხატება, ანუ კედელი, რომელიც არჩეული არის მოსახატად, დანარჩენი ესე ვთქვა, მათ აქვთ აბსოლუტური თავისუფლება. გილოცავთ თქვენ წარმატებას უსურვებთ ყველა პროექტს, ჩვენ აუცილებლად დაინტერესდებით განხორციელების პერიოდშიც, დასრულების პერიოდშიც. გისურვებთ წარმატებას, ჩვენ კი შევხვდებით მომდევნო კვირაში.